ძლიერი ქარიშხლის შედეგად ეს ფერდობები ახლა უსიცოცხლოა. ჩრდილოეთით უფრო საშიში ხდება. საათში 250 მილის სიჩქარით მოძრავი ზვავი ყველაფერს ანადგურებს, რაც წინ შეხვდება. ამერიკის მთებში ყოველ ზამთარს 100,000 ზვავი წვება. ეს გიგანტური მთის ჯაჭვი აგრძელებს ხერხემალს, რომელიც პატაგონიიდან ალიასკისკენ მიდის. მთის ფერდობები ცივია, მაგრამ ზოგიერთი ცხოველისთვის თავშესაფარია. დედა გრიზლი 6 თვის მიწისქვეშა ცხოვრების შემდეგ ბუნაგიდან გამოდის. მისი ორი ბელი მას მიჰყვება და პირველ ნაბიჯებს დგამენ გარესამყაროში. ეს მკვეთრი ფერდობები ბელებისთვის თავშესაფარია. მამრი დათვი მაშინვე შეჭამს მათ, როგორც კი შანსი მიეცემა. მაგრამ აქ მიღწევა დიდი ცხოველებისთვის რთულია. მამრები მდედრებზე ორჯერ დიდები არიან და მდედრს მაინც აქვს პრობლემები. მისი შვილები პირველად ხედავენ თოვლსაც და საერთოდ ცხოვრებასაც. დედა დილემის წინაშეა. 6 თვე გავიდა მას შემდეგ, რაც მან ბოლოს ჭამა და მისი რძე შრობას იწყებს. მან მალე უსაფრთხოდ უნდა გაიაროს ეს ფერდობები და ბელები მთებიდან წაიყვანოს. თუ შეყონდება, ოჯახი შიმშილით სიკვდილის საფრთხის წინაშე დადგება.